მოაქცევ სერჟანტი გახდეს წარმატების გარანტი. ვერაგავარ ჩემისა ჩემი ცამფერია ბრძოლაში. ერთუნება და დავლადება ჩემი და ჩემი ჯარისკაცების ცხოვრების წესია. მე მინდა რომ სწორად გამოიყენოთ სრულად ის ცოდნა, ის რაც არის, რაც მიიღეთ, რაც შეიძინეთ ამ კურსის განმავლობაში და ჩვენ მათ შემადგენლობას ოფიცრებს, ინსტრუქტორებს იმ შრომისათვის, რაც მათ გაიღეს. პური გადაადგილება, ცეცხლის მართვა და განაწილება, მეცადინეობის მეთოდურად სწორად ჩატარება, ლიდერობა. ადნეო ბატონო გოგო. ადნეო ბატონო თავზე. დღეს სერჟანტთა აკადემიაში დასრულდა ქვეითი ათეულის მეთაურის კურსის სერჟანტის საწყის სამეთაურო მომზადების მეორე ეტაპი. ეს იყო კურსის 35-ე გამოშვება და კურსდამთავრებულები კურსის დასრულების შემდეგ დაინიშნებიან ქვედანაყოფებში უმცროსი სერჟანტის სამეთაურო თანამდებობებს. კურსის განმავლობაში მათ შეისწავლეს ისეთი დისციპლინები, რომელიც თითოეულ მათგანს დაეხმარება დაქვემდებარებული პირადი შემადგენლობის ეფექტურად მართვაში. ეს იქნება მშვიდობიანობის პერიოდი თუ ომიანობის პერიოდი. აუმაღდათ მათ კომპეტენციები და განუვითარდათ შესაძლებლობები თავიანთი მოვალეობების მაღალხარისხოვნად შესასრულებლად. ათეულის კურსმა თითოეულ კურსს დამთავრებული შეგვიძინა ის თვისებები, ლიდერის თვისებები, რომელიც დაგვეხმარება ათეულის ბრძოლის ველზე მართვაში და ჩვენ აქ მიღებულ ცოდნას გადავცემთ პირად შემადგენლობას მშვიდობიანობის დროს.